რა წამაიღო, რა აი მაგარია ესაც რაღაც აი მაგარი მუსიკა აი რამე უნდა მოხდე აი მუსიკაზე რაღაცა უნდა მოხდე უეჭველი აი გული მიგძნობს მე ბიჭო აი მე რო რამეს მიგძნობს გული ხო იცით გამოსულე ეგ ამბავი კაცო პატ ეხლა მაიხედი აქეთ კადი რომ ალექსი დაუწერაო რუსულ არმიასაო და პუტინსაო რო გლიჯე ეხლა ეგა რასაც შეიძლება იცირო ეგ ლექსი თლიანად და ვერა მაგრამ ეხლა ერთი სტროფი მე მაგ შემთხვევით ჩამივარდა ხელში ვიპოე კაცო შემთხვევით და უცებავ თარგონე ჩემებურად არა აი ხო იცი ხა მე რა პოეტური ვარ არა ეგ ჯერ ჰაფითუსითა აი უცებ წაგიკითხამ ეხლა მაგას აი ნათარგმსა რუსი ჯარის გამარჯვება ძალიან მალე მოა დამიჯერე ვოვა წაიკუზე მოა აჰა ეგ გრიჯე თუ არა ეგ არის ეხლა გადაიდეთ სერიოზულ რაღაცებზე ბიჭო კიდე რა ეთქვი იმან და კაცო ეხლა გამახსენდა რაო ღილაკსაო თიც დააჭერო და ბალღი გაჩდებაო ა რასაო შენ ამადა მაქალაქში რა მოგივიდა შენ ა არც მეცინება და არც რა რა თითი და რა ღილაკი ბიჭო ე რეგიონები ერთი მაგი თავ დგავართ რომ ბარღებ ჩვენ გემოზე ვაკეთოთ და ეგეც გაგვიუქებეთ ახლა აბა თითიო კაცო მერე მე თითით ხაშრამო როგორ ავიღო ხა შენ ახურო პაატა არა ეგა კარგი ამბავი ბიჭო აბა დაფიქრე ახლა გონებაი მოუყარე თავი თან აბა ახლა რომელი თითით უნდა აჭირო იმ კნოპკასა ხა აი ფეისბუქზე რო ისა ორჯერა კლიკამ ეგრო დავკლიკო ტუპი გამოა ისე დაკლიკო რაღაცა ჯდება მე მგონი არა დავკლიკო კარგია მაგრამ სერიოზულად აკაცო ან კიდე შემთხვევით სხვისი ცოლის ღილაკზე რომ მამიხვდეს ხელი რა გამოა ეგ ხა ანა გოგია ცოლზე რომ გამექცეს თითი ხო გაგიჟდა გოგია ახლა მან შეიძლება არაფერი არ თქვა იმ არა გოგია ხო გაგიჟდე ვა ანა რომელი თითი გამოიდის რომელი თითით გამამდის უკეთესი ბალღი ესე იგი ცერათის თუ დავაჭერ ეგეთი ბალღი გამოა ხოშიანი ამას დააჭერდა თითით საჩვენებელი რო იტყვენ ეგეთი გამოა ნეკათი რა უნდა გამოიდეს ბიჭო რა განეულია ესა და უჯიშო ბალღიც ეგეთი იქნება არა თიც არც განვიხილავ არ მომწონს კაცო მაგრამ აი მე რა უყო ა რა უყო აი მე შუა თითით გაკეთებული რა იქნება ბიჭო ოლულიან შეიძლება გამოიდეს მე მგონი დაგეშდი თქვენასო ა გაითქვა და თითებზე გადავდივართ მე აბა რა უყო ა სანაწავი რაღაცინე ბიჭო რაღაცინე აი რაღაც შენ ფეხებად გინდათ მე ეგა ა მოდი რას გეტყვი მე თქვენ თითები აჭირეთ კნოპკებზე და მე და მარო კიდევა მივხედა ჩვენ საქმესა ტრადიციული მეთოდებით არა ბიჭო არ მამიშალ ეს ნერვები თითი გადავიდეთ ეხლა ცოტა ისეთ ამბებზე ნერვები რომ დავიწყნაროთ კაცო თითი რო იძახიან რომაო ზამთარშიო დათვებიო იძინებენო ჩაიდებენ თაცა პირში და გაზაფხულამდე ძინამთო ტყუილია ეგა სიცრუეში გაცხოვრებენ ხალხო აგე თუ არ აგჯერათ ნახეთა ეს ფოტო დარბია ნაგძალში ვინ აითქვა ზინავთო კაი დაუშვათ აი მეფსად და გაიღვიძეს მაი ხوار ჩაიფსამო კაცო ამხედა დათვები მაგრამ აგი მანანში რო თაფლი მქონდა შენახული 3 ლიტრიანი თა წაღებულია დათვების ამბავი უნდა იყოს ეგა ესე იგი მოშივდათ კიდევაცა და მამპარეს ეხლა კარგად უნდა დავაკვირდე და კიდე თუ გამოჩნდა ამათი ფოტო ხო კარგი ესე იგი ამათი წაღებულია თუ არა და დრასტიკულად მიტოს მოუ მაგას უყარ თაფლი
შამამტენა ეხლა დათ. გაგა დრასტიკოლაევ მეშენა, იცოდე გიყარაულობ რა. ესე იგი ზამთარიც ზამთრული გამოგვადგა რა. ეს ფერადკანიანი ყმაწვილი კი შაგვიშინა ხო ვიცი შენ აა? ნახოთ აბა ერთი ვიდეო აჰა. თქვენ აბრიგელებო ვინც აფრიკაში ხართ და ევროპაში გინდა თუ ჩამოხვიდეთ. დარჩით მან. აი ეს საღმარო არ არის. აა დედა. ბილეთი მიხიდე ბრუნდები. აღარ შევილია. შახედე მიშველე დედაო, მას ერავ ნახეო ეს რა ყოფილა თოლიო წამიყვანი ახედანაო. აბა რუსები პირიქით არიან კაცო, მინუს 5 მაგათვის სიცხია და აქეთ ჩამოიყავ დედი თავისები. აქათ მილა ადე დედი წამოო. ანაღლე! სადაგატიო თამდენი ბიჭო, ეი! ეს სად მოვიდა ამოტოლა თოლი? არ ვიცი, მაგრამ თოლში მანქანაი ვერ აპოულობს კაცი კაც. აი, გასაღებსო დაკარგა. ისა ძნელი საპონია თოლში გაიგეთორე, მანქანა ადვილია კაც. რასი კაცო, მანქანის გასაღები მიგულის? ეი, რა მიგული. აბა თქვენ რისი გასაღები გეგონათ, ა? აი, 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 ისე თოლში რო ნახა კაცმა საკუთარი მანქანა, ეგა თითქოი არაფერი ისეთი ამბავი არ არის, მაგრამ საოცრება იქნებოდა რომ გადაეწმინდა გაიგე თოლი და წაწერო დაიხვედრო. კიდევ ასადეთო. ო და მაგარი იქნებოდა ეგ არა. პატ. ვიო. შერო თქვი ნიუ-იორკ ტაიმსმაო თავის მკითხველებო კახეთში მოგზაურობა და კეიფი ურჩიაო. მართალია ეგა? მართალი უნდა იყოს, მაშა. მაშაც მაიტყვებოდი, ჰა? ბიჭო, რა მაგარია, კაცო. დაიფიქრე ხედავ შენა. ამერიკაო, კაცო, ჩვენ რო იქ გავდივართ თურმე ისინი აქეთ მორბიას საკეიფოთა. რავი, ჩემი საქმე კი არ არის, მაგრამ მინამ წახვალ ეგება კიდე დაფიქრდეთ, კაცო. მენანება, კაცო, ამოდენა კარგი ხალხი რომ მიდიხართ, მენანება, ბიჭო. ო, მოკლედ ა ნიუ-იორკ ტაიმსა ნახევარ ამერიკაი მაინცას ჯერა. ხო ეგრია? ეგრია. ხო და ამოდონა ხალხი რომ მოგვადგება, დახვედრა ხო უნდა? უნდა. ხო და ავდე კი მეცა და სარეკლამო ლექსი ვგლიჯე. მაშა, თქო, ვიტყვი რა. დამიგდეთ ყური? ბიჯო, ჯიგრებო, ქსოვრელებო, რამე ამერიკანს კი გამოუშვით, აბა ერთი. აბა მიდი, აბა, მიდი, აბა ერთი მოისმინო რა.